ცხლეტა, რაც ქმნის ძალიან დიდ დისკომფორტს მეგობრებთან საზოგადოებაში. 15 წლის ანასთვის ყოველი დღე ტკივილით იწყება. დიაბეტის გამო დღეში რამდენჯერმე სისხლში შაქრის კონტროლი უწევს. მოუხერხებელი და მტკივნეული პროცედურა მასხელს ყოფით ცხოვრებაშიც უშლის. გლუკოზის კონტროლის თანამედროვე უკონტაქტო მეთოდი მისთვის ხელმისაწვდომი ახლახანს გახდა. სპეციალური მოწყობილობა ლიბრემას მეგობარმა ევროპიდან გამოუგზავნა. Am schmottem schon degat, titebi guchesteba, tkindeba schon degat, khandachan, vegar zubirep tanalis, radgan argamodis sisqvi. Radgan da es libre gumsulkebs aset diskomforts. Es aris sitsotskhlistvis. Ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მათ უწევთ მუდმივად მონიტორინგი სისხლში შაქრის. ეს ჩხირებით ძალიან რთულია ამის კონტროლი. Არის ბევრი შემთხვევები, რომელსაც არ აქვს საშუალება, რომ ჩხირები შეიძინონ დამატებით და შაქრები უკონტროლოა. Diabeti დაავადებული 1200-მდე მოზარდისთვის შაქრის კონტროლის თანამედროვე მეთოდი კვლავ ფუფუნებად რჩება. ოჯახებს იმედი ჰქონდათ, რომ ხელისუფლება პირობას შეასრულებდა და ბავშვებისთვის უკონტაქტო მონიტორინგის აპარატებს შეიძენდა, თუმცა ბიუჯეტში თანხები ვერ გამონახეს. ძალიან დიდ ხანს დაგვიხურეს ხელზე. Იყო ამბავი, რომ არჩევნების შემდეგ აუცილებლად იქნებოდა ჩვენი თემა კიდევ წინ წამოწეული, თუმცა საერთოდ უარი გვეთქვა განხილვაზეც კი. ეს პატარა ბავშვები თავის აი თქვენ წარმოუდგენელია, იცით როგორ მე აი ამ თითების დანახვა არის, აი ჯერ ერთი სტრესი, რომ აი ამ დაჩხლეტილ თითებს და აქ არის ლაპარაკი, ერთი წლის, ორი წლის იბადებიან პირველი ტიპის დიაბეტის ბავშვები. Როგორც ირკვევა, დაფინანსების მოთხოვნით განაცხადი ჯანდაცვის სამინისტრომ ფინანსთა სამინისტროში გადააგზავნა, თუმცა 2022 წლის ბიუჯეტის პროექტში ეს არასახულა. წარმოუდგენელი არის უკვე ის, რომ ბავშვების ჯანმრთელობაც კი სახელმწიფოს მხრიდან ყურადღების მიღმა დარჩა, იმიტომ რომ ეს ბავშვები ამ ბავშვებისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი არის. აი ეს სისტემა. Arasamtarobo organizatsiashi partneroba adamianis uplebebistvis problemas kargad itsnoben. Ambobem rom sakhmtsipo valdebulia bavshobs qovoldgiuri tanjo aridos da tanamedrove upro humanuri metodebit izrunos mat jamrtelobaze. Jandatsvis saministros mkhridan მოთხოვნილ გაზრდილ თანხებს არაკმაყოფილებს ფინანსთა სამინისტრო. ანუ ამ წუთას ჯანდაცვის სამინისტრო მოიქცა კეთილსინდისირად, რა ინფორმაცია ჩვენს გვაქვს, მაგრამ სახელმწიფო აღმასრულებელი ხელისუფლების იქვე მეორე უწება, ესე რომ ვთქვათ, უარს ამბობს ბავშვებს არიდოს ტკივილი. ბავშვის საუკეთესო ინტერესია მას არ ტკიოდეს და გადარჩეს. ბავშვებისთვის გლუკოზის მზომი აპარატების შეძენის ინიციატივით საგაზაფხულო სესიაზე დეპუტატი ლადო კახაძე გამოვიდა. ის უკმაყოფილოა, რომ ბიუჯეტის წინასწარ ვერსიაში პროექტისთვის თანხები არ გამოინახა. ამბობს, რომ თუ კი არაფერი შეიცვლება, ის 2022 წლის ბიუჯეტს მხარს არ დაუჭერს. განხილვის დროს მე დავიცავ ამ პოზიციას ბოლომდე, კომიტეტი დაიცავს ბოლომდე და დარწმუნებულია, რომ გამოსავალი უნდა იყოს სასიკეთო. Problemis mogvarebis pirobazdebs jandatsvis ministris moadgile. Ve praktikulat shercheulia is aparatura autsilebat moxteba amotkhonis dakmaqopileba rata bavshoba miigon shesaperisi kharisxis servisi momavatsats. Organizatsiam partneroba adamianis uplebebistvis finansta saministros shekitkhvit mimarta. Mat pasukhze ikneba damokidebuli gadava tu ara sakitkhis samartlebriv ch'rilshi. Arasamtarobo organizatsia apirebs sasamartlos mimartos da amgzita aridos bavshobs qovoldgheuri tanjva.